ჩემი გადაცემის სტუმარი ადამიანი, რომელმაც ჯერ საქართველო გადარია, შემდეგ ევროპა და ბოლოს ამერიკა. ნინი შერმადინი, მეგობრებო, შეეგებეთ. მოგესალმები, ნინი. მოგესალმები. გიხარია შენი სტუმრობა, ესე იგი ახალ წელსაც 24 წელსაც ჩვენი სტუმარი ხარ, ესე იგი პრაქტიკულად ყოველ წელს უკვე ტრადიციულად მოდიხარ ჩვენთან კი და ძალიან გვახარებს ეს ამბავი. როგორ ახარ? კარგად, თქვენ როგორ? კარგად, ჩვენც კარგად. ხედავთ კარგად. ჩვენც კარგ განწყობაზე ვართ და არაჩვეულებრივ ფორმაში ხარ, როგორც ყოველთვის უნდა აღინიშნოს აუცილებლად. მადლობა დიდი. ნინი, ამერიკაში ცხოვრობ ისევ. როგორ ფიქრობ, ამერიკაში უფრო ბევრი ქუთაისელია თუ თბილისში? ამერიკაში. ამერიკაში, ხო? აი ხვდება ხოლმე საუბარში, სადმე აი ქუჩაში რო გაგივლია, ხვდება კი, როგორ არ ხვდება, მეგობრებო. როგორ ლაპარაკი გესმის ხოლმე? არა, უცხო ადამიანებს გულის ხო? უცხო ადამიანების ლაპარაკიც შემხვედრია. რაშობი ახანა ზამინა და რაშობი ახანა ხო? ახანა პატარა ქუთეისია და იგი. პატარა ქუთეისია და ანუ რო ჩამოვიდე ამერიკაში, ქუთაის უკმარისობას ვერ ვიგზნო, ხო? არა, არ გაგიჭირდება. ხო, იმიტომ რომ ქუთაისში უფრო უგზნობდა, ესე იგი ამერიკაში არ იქნება, კი, კარგია. წასულ ქართველებს ახლა იქ აი ამერიკაში ჯგუფის შექმნაზე ხომ არ გიფიქრიათ? აი მომღერლებს მაგალითად რომ ამე ჯგუფი შეგექმნათ რაღაცა და მოღვაწეობა გაგეგზელებინათ ოღონდ როგორც ჯგუფს? კი, აი ახლა სხვათაშორის ნინი ციკლაურმა შექმნა ჯგუფი Q Train-ი. აჰა. იოანე არაბული ნინი ციკლაურ ნოდარსინაურიძე ძალიან მაგარი კონცერტი გამოუვიდათ ახლა 14 იანვარს და მინდა მიულოცო აქედან. წარმატებები ვიცი. იბატონო ჩვენს. ისე ზოგადად, აი რას ფიქრობ, ქვეყნიდან წასული ქართველი მომღერალი უფრო მეტია თუ ხელიდან წასული მომღერალი, ანუ რომელი უფრო მეტია? აი არ ვიცი, შედარებითია. და პროცენტულად? პროცენტულად ქვეყნიდან წასული. ქვეყნიდან წასული უფრო მეტია. ეგ ცუდია, მაგრამ ხელიდან წასულს მაინც ჯობს რა. ბევრად, ბევრად. რა მაინტერესებს? აი ამერიკაში ახლა ნახე, მაინც ამერიკის ირგვლივ ვიტრიალებთ, ჯერ მაინტერესებს რაღაც დეტალები, გელამ კითხა ეს კითხეო, გელას თხოვნით გისვამ ამ შეკითხვას, რომ მომღერლისთვის, ანუ ტრეკზე მუშაობა უფრო მომგებიანია თუ ტრეილერზე? აშშ. აშშ. აი ეს როგორი შიფრება აშშ? ამერიკის შეერთებული შტატები. არასწორია ეგ. აბა. აქ შეხვდებით შერმადილს. აბრევიატურა აშშ ეგრე არის შიფრება. ხო კარგია? რა კარგი. აქ შეხვდებით შერმადილს. აუ ძალიან მომეწონა, აი უნდა დავწერო. დაწერე. ჩემ Facebook-ს უნდა დავაწერო ზემოდან ჰედლაინი. აუ ძალიან მომეწონა. კიბოთ კიდევ კარგი რაღაცები მაქვს, მეორე მოგეწონება გაგიჟდება. ეხლა როგორ გვიყვარხარ და პატვის გცემთ, ეგ იცი შენ ძალიან კარგად. ამაზე ზედმეტია საუბარი. კი, ას ვიცი და ამერიკაში თუ ვინმე გაწყენინოს ნინი. აჰა. ოღონდ მართლა გეუბნება ეგ გულწრფელად, თუ ვინმე გაწყენინოს, ეგრევე იღებ მობილურ ტელეფონს, კრებ ნომერს და რეკავ მერაბ დვალიშვილთან. აუცილებლად. აუცილებლად. ჩემთან ნუ დარეკავთ რომ მე სადაც ჩამოვა. აუცილებლად. მერაბი მერაბი ყავს იქ მართლა სასახელო და საამაყო და ნამდვილად. მოვიკითხავთ მერაბს დიდი სიყვარულით. მერაბ, წარმატებები შემოგე. როგორც ვიცი ამერიკაში იმღერე ყველასათვის საოცნებო ბროდვეის თეატრში. კი. იყო ესეთი ამბავი. იყო ესეთი ამბავი. ისე საინტერესოა, ბროდვეიზეც თუ იძახიან, მოხედოს თეატრს ვიღაცამო, ანუ იძახიან იქაც. არა, ხო, ანუ იქ მიხედილია? იქ მიხედილია კი არა, უმაღლეს დონეზეა მიხედილი ბროდვეი რას ამბობ. ხო, არა? და ასევე ვიცი რომ გარდა ამ წარმატებისა კიდევ ერთი კარგი ამბავი მოხდა შენ ცხოვრებაში და რომ მოგვიყვე რაღაც პრიზი მიიღე საჩუქარი. არა, უფრო მადლობის სიგელი გადმოგცა. მადლობის სიგელია, მე ისეთი რამ გადმოგცეს, ნუ უფრო დეტალურად რომ მოგვიყვე. ძალიან დიდი ჯილდოა ეს ჩემთვის და მე მგონი ყველა ქართველისთვის იქ ვინც მოღვაწეობს. ნიუ-იორკის სენატისგან გადმომეცა მადლობის სიგელი ამერიკულ და ქართულ კულტურაში შეტანილი წვლილი. აჰა. ამ მეგობრობის გაღრმავებისათვის ძალიან კარგია და კიდევ ერთხელ გილოცავ და დარწმუნებული ვარ კიდევ არაერთ ჯილდოს და სამადლობელ წერილს თუ სხვა რამის მიიღებ კიდევ ისეთი კარგი საქმეებისთვის. ამერიკამდე იყო საბერძნეთი. კი. და ბერძნულ X ფაქტორში მიიღე მონაწილეობა და მეორე ადგილზეც გახვედი, ხო? მე როგორც ვიცი, ნინი მთქვაო, ესე იგიო, რა ფინალის შემდეგ რა არ მინდაო პირველი ადგილიო, იყოს მეორე, ოღონდ ის ოქროსატმისი დაგვიბრუნეთო.
ხო და მართალია ხო? არა ის ოქროსათვის არ დააბრუნეს და ასე მეორე ადგილის ბოქსერს. არ დააბრუნეს არაფერი საერთოდ. მაგრამ ერთი კაცი გამოგვიგზავნეს საბერძნეთიდან. რასაც? ხო და ახა ახლა მოსული. ნინი ესე დადისო ყველგანო შემოიარა მთელი მსოფლიო და რაღაც სათხოვარი მაქო რა, შეკითხვები აქვს შენთან და შემოვა თუ არ იქნება წინა. მოვიდეს? კაი, მოგვიძანდი თუ შეიძლება. ნინი შერმადინია მომღერალი და ჯაბოვიჩი დგას ბეკებში. ვარაგარათუცი მეკი ულამვი. ვარაგარათუცი მეკ sorry seems to feel heart is whole. დავა ხო? როგორა ხარ? მოდი გაკოცო. შემიო ქრო. როგორა ხარ? მოგესალმებათ კალიფორნიის სიამაყე და ბაღდადის სირცხვილი ტივიჯაბაზია მესაჯე. ბოდიში პირველ რიგში ნინიკო შენთან იქ აი მიჩიგანის კილო მირთხამს ვერ გადავაგდებ. იერი მავსკენი. ეყვავილები ნინის მოართ. არა ბიჭო ნინის არა. ეს უწავალ ხა კენედის საფლავზე უნდა მივიტანო. სირცხვილია იყო ჩიკოზე ჩამოსული. კაცო 50 $50 ჩაწერილი ერთი ამბავი. გაუსწრებ მოვლენებს ნინიკო და უღრმესი მადლობა იმისთვის რომ ამერიკაში ჩაომიყვანე. ой сега ნინი მიცი საერთოდ ეგ კაჭა აეროპორტამდე არ ვეუბნებით ხო მომისმინი ახლა მე მიმყავს ახლა ხო არც მე არ ვიცოდი ახლა გამი მე მიმყავსოვი $25,000 გამომართვა გადაგიყავ და ახლა მე მიმყავს ასეთვა სანახელშულო აიმე რა კარგი იყო მომისმინე ახლა რა სიტყვა ნინისგან მე ნინისგან მომისმინე ნინე ხა ბევრი იქანა რაღაცეები გვექნება გასავლელი ჩვენ პირველ რიგში აეროპორტში არ შეგეშინდეს და პანიკაში არ ჩავარდე იმიტომ რომ დეიდაჩემის პასპორტით ვიქნები მე ხო არ გაგიკვირდეს ჩვენ ხო მომისმინე აგერ და გადამიხადე 25000 რომ დეიდაშენის პასპორტით ო ისე აბა 50 უნდა და მაგდენი არ ქონდა მომისმინე ახლა შევთანხმდეთ ჩემოდანში იქ სადაც მე უდავი ხა თუ სივიწროეა და მარტო მედევეტევი მაშინ ჩემ ქვისლს დავტოვებ და მარტო მეძამოვა. არაა პრობლემა. არ მინდა მე იქ ამერიკაში მე შენი არ მე შერმადინების აბესაძეებს არაფერი არ უნდა. ერთი საცხოვრებელი დამახვედრე ყובה მქონდეს და ის რაღაცა კარტა მიყიდე და რაღაც სამსახური ხო მე მეტი არ შეგაცო. სამსახურიც არის. არ მინდა სამსახური შეთუმარჩე რა თვითონ სამსახური. იყოს. მომისმინე, ანუ შე როგორც მიხვდი ახლა საბუთები არ გაქვს თლაც წესრიგში. ვიყავი, გასო, საელჩოში ვიყავი, ბაბი, ბიძიკო. მე ხო და მითხეს ჯაბოვიჩ ინგლისური უნდა იცოდეო. ინგლისური და კომპიუტერი თუ იცი, აგარაც გამიმუშავებ. რამი და ამერიკაში. ნირი, წამიყვანე მე შენ. შენ აქედან წამიყვანე და გამოგდებით, ამერიკელები გამომაგდებენ, ნუ გეშინია შენ მაგის. არი და. ცივა ეხა, თბილები წამოიწე. აი სიცივეზე გადავალ სულმალე. დავაი დაიწყე გიორგი. სად გინდა კონკრეტულად ცხოვრება? არ ვარ პრეტენზიული იყოს ბოსტონი. აჰა. ხა ნინი ახლა მე თუ იქ შენ ხელი უნდა ჩამკიდოდა, მაბოდიალო და წამოჯაბოვიჩ ალიასკა განახო, მაშინ მითხარი მაგ და ჩავყრივ რეიტუზებ ჩანტაში და წამოვიღებ და სიცივეებია. მომისმინე აგერ, ამერიკაში დომბიტ არის? არა. ორხევის ხიდი? არც ეგ. სამთოქიმია? არა. ეს ამერიკაში ხო ცხოვრობ? აბა რა გავდი დონბიტა რა თქვა. მოიცე ახლა პირველად მიდიხარ ამერიკაში? არა რა პირველად წლების უკავ ცხოვრობდი რა ამერიკაში ხო? მე რა მე კონკრეტულად შუქრიშანთან ცხოვრობ. ხო. ნინი შერმადინი წევი და მერაბი დვალიშვილი და ეგეი და ეიწხეს ხო სეი ბაბუნდა იმათმეს. აი. ნე ბაბი Tata, მომისმინე აგერ, მომისმინე, მომისმინე აგერ. მე თეატრის სახლიდან კოლოსალური შემოთავაზება მქონდა, იცი შენ? აგერი? კოლოსალური შემოთავაზება მქონდა. უფრო კონკრეტულად? უფრო კონკრეტულად ონკანი აპარებს, ასე მითხეს. მომისმინე ახლა, რადგან ამერიკაში კოლოსალური ჟანასღა უღო რა თქვა უნდა. ამერია ეს ინგლისური. ამერიკული შოუ ბიზნესი გიხსენე ახლა 1-2 სიტყვით, ჯიმი. წამიყვანე ნინი, გეხუტუნე მარტო ამის გულისთვის მინდა წასვლა, რომ ბიონსე მელოდება. ვა. დუეტი უნდა ჩავწერო. დუეტი იმიტომ უნდა ჩავწერო, კირკიტაძეს უნდა ვაკმენიო ხელზე, რამე წვილე დავკარგე. აა. ხო. აგიშა. წამიყვანე პერფორმანსი უნდა დავდგა, ისეთი პერფორმანსი უნდა დავდგა, ისეთი ამერიკას დავავიწყო გურამი კოლომიძე. ო. თავად თუ აპირება იქ ხელოვნებაში ჩართვას. აი მე. ბროდვეის თეატრი და მელოდე მოვდივარ. გეძახი. რა უნდა გააკეთო? ციკლონკა. ო.
ცნობისათვის ბებიაჩემს ბაღდაჩი ამერიკელები რო იყვნენ ჩამოსულები უარი თქვა ბებიაჩემს გენიტიკით მე სხვანაირი არ გეგონო შენ რო დღეს შეიძლება მე ამერიკაში დაუბადებული ხარ იცი არი მაგაში რაღაცა არი მაგაში რაღაცა წავედი ახლა ნინი მე წავედი არ ცალია მე ძღო დავე მე ბარგით ვარ მოსულ გაუმაცილეს უკვე წავედი და ამაღა მიფიქრე შენ ეს ერთი დღე ჩემზე რას მე ესრო ჯაბოუჩი თელი ღამე ნინი შერმადინმა ჩემზე უდა იმი აბა არ გადიყავი ნინი გიბორგი კარგად ნაცვალე აი მადლობა დიდი რასიტო წაიყვან თუ დატოვებ თუ გამატანეს თუ გაგატანეს ხო მაგრამ მაშინ 100 გრამზე მეტი ამის წაღება არ შეიძლება ხო იცი თუ ერთ ლიტრზე მეტი მოკლედ ნინი ეხლა კარგია ყველაფერი იქ ბროდვეის თეატრში კი იმღერე მაგრამ ღამის შოუს თეატრში რომ არ იმღერო ისე ვერ გაგიშვებ დაკი დიდი სიამოვნებაა